ლონდონში მედიის ეთიკის დარღვევის საკითხზე ლორდ ლევესონის სასამართლო მოსმენები განახლდა. საგამოძიებო კომისია რუპერტ, მერდოკის, მედია, იმპერიასა და ბრიტანეთის მთავრობასთან კავშირებს იძიებს. კომისიას ჩვენება დღეს ყოფილმა რედაქტორებმა მისცეს. სასამართლო მოსმენებზე საზოგადოებისთვის საინტერესო რამდენიმე დეტალი გახმაურდა. ლორდ ლევესონის საგამოძიებო კომისიამ დღევანდელ მოსმენაზე რუპერტ მერდოკის კუთვნილი გაზეთის News of the World-ის ყოფილი მთავარი რედაქტორი და Media Holding News Corp-ის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი რებეკა ბრუქსი დაკითხა. შეკითხვები ძირითადად პრემიერ-მინისტრ დევიდ კამერონსა და მაღალჩინოსნებთან მის პირად კავშირებს ეხებოდა. რებეკა ბრუქსმა აღიარა, რომ სატელეფონო მოსმენების სკანდალის გამო სამსახურიდან წასვლის შემდეგ პრემიერ-მინისტრისა და მთავრობის სხვა წევრებისგან გამამხნევებელ შეტყობინებებს იღებდა. თუმცა უარყო პრესაში გავრცელებული ინფორმაცია პრემიერ-მინისტრთან ხშირი მიმოწერის შესახებ. კომისია ტონი ბლერთან მისი კავშირებითაც დაინტერესდა. ჰქონდათ თუ არა პირადი კონტაქტი ყოფილ პრემიერ-მინისტრ ტონი ბლერთან? კონტაქტი უფრო გახშირდა მას შემდეგ, რაც გაზეთ სანის რედაქტორი გავდი, მაგრამ ეს ზოგადად სხვა პოლიტიკოსებსაც ეხება. პირადად ტონი ბლერს 1995 წელს შევხვდი, მას შემდეგ კი ლეიბორისტები ხელისუფლებაში 10 წლის განმავლობაში იყვნენ. რუპერტ მერდოკის მედია იმპერიასთან დევიდ კამერონის კავშირზე დღეს News of the World-ის ყოფილმა რედაქტორმა ენდი კულსონმაც ისაუბრა. დევიდ კამერონს ესაძლევდა იმის საშუალებას, რომ თავი და პარტია უკეთესად წარმოეჩინა. ენდი კულსონი რედაქტორის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ 6 თვეში კამერონის კონსერვატიული პარტიის პრესსპიკერად დაინიშნა და როგორც დღეს კომისიას განუცხადა, საიდუმლო ინფორმაციებზე ხელი მიუწვდებოდა.